დავბრუნდით კლავ პირდაპირ ეთერში. ბასასთვისაც დასრულდა მუსიკალური შესვენება. გადაურეკე დედაჩემს. რა საქმეზე მიდეკავდა? თუ მშვიდობა არ იყო, რა საქმეზე მიდეკავდა ხუთშაბათს? გაცხავარია ხო მშვიდობა იყო ბასა. მშვიდობა და მითხრა ასეთ შეტყვები რომ არ მახსოვდა რომ დღეს ხუთშაბათი და მინდოდა უბრალოდ კარხასიაზე დამეყენებინა. აი, მე რა კარგია. რაჭოპია. აი, ესე არ გამოსო ხოლმე ტელეფონი და შეგიძლია. შემიძლია ეხლა გადავაუყოთ. უპასუხო ეთერში. კარგი, გადავიდეთ ამ თემაზე. ეს თემა ჩვენს ხელშეურს. ხშირად ვახსენებთ მაგდანას ნურჯას და ეკატერინე გაბაშულს. ირინა დემეტრაძე, კინომცოდნე, ჩვენი სტუდიის სტუმარი. დიდი მადლობა სტუდიაში მოგწონეთ. ხშირად ვახსენებთ და მინდა დავნერგო სინონიმი სხვათაშორის. მაგდანას ნურჯის სინონიმა დავნერგო. თუ როგორ შეიძლება ფილმ სურათში იყოს ერთი ფინალი და აწარმოებში მეორე. და ჩვენ სიუჟეტი გვაქვს, ხო? კი, მაშინ ნახოთ სიუჟეტი. შემდეგ უკვე დავბრუნდები და ვისაუბრებთ ყველა საინტერესო დეტალებს. დაბრკოლებების მიუხედავად სიყალბესთან შებრძოლების პირველიც და წარმატებით დასრულდა. ფილმი მიიღო და შეიყვარა მაყურებელმა. ეკატერინე გაბაშვილის მოთხრობა აღმოჩნდა ის რესურსი, რაც ახალგაზრდა რეჟისორებს, თენგიზ აბულაძესა და რეზო ჩხეიძეს, საკუთარი თავის გამოხატვაში დაეხმარა. ხალხურობა და აზრის ლაკონურობა იყო ის, რაზეც შესაძლებელი გახდა თანამედროვე ქართული კინემატოგრაფიული აზროვნების დაფუძნება. ეს ლეში ახლა აქ მოათრია. მე ხო თქვი ხებში გადააგდეთ მე. ერთ-ერთი პირველი ფემინისტის, ეკატერინე გაბაშვილის მოთხრობის მიხედვით გადაღებული ფილმი მაგდანას ლურჯა აღმოჩნდა ის საბჭოთა ფილმი, რომელმაც რკინის ფარდა გაარღვია და კანის ფესტივალის მთავარი პრიზის ოქროს პალმის რტოს მფლობელი გახდა. 1956 წელს ქართული ფილმის ამ არნახულ წარმატებას ვერც ცენზურა და ვერც ადგილობრივი რეალობა ვერ უარყოფდა. მაგდანას ლურჯამ უარყო მანამდე არსებული გარემოსგან მოწყვეტილი ადამიანის ყალბი პათეტიკა და გვიჩვენა მწვავე სოციალური მდგომარეობა, ურთიერთ თანადგომა და ხალხის ზნეობრივი სახე. ფილმში საუბარია უსამართლობაზე, უბრალო სოციალურად დაუცველი ადამიანების ყოველდღიურ საზრუნავზე, მათ იმედსა და სატკივარზე. სწორედ ამიტომ მაგდანას ლურჯა იყო პირველი ფილმი, რომელმაც ქართულ კინოში ნეორეალისტური სტილის დამკვიდრება სცადა. ვიზუალურ მხარეზე უდაოა ეს გავლენა და არამხოლოდ მაგდანას ლურჯას პრინციპში 50-იან წლების მეორე ნახევარში გადაღებულ ქართულ ფილმებში ბევრში შეიძლება დავინახოთ ეს ანარეგლი იქნება თქვა დღეპირველი დღე უკანასკნელი იქნება სხვისი შვილები და ასე შემდეგ და რასაკვირველია აი ამ ვიზუალურ სტილისტიკურ ნიშნების გარდა ეს თემატიკა, ეგრეთ წოდებული უბრალო ხალხის და უბრალო ადამიანების გამოჩენა ეკრანზე, ისინი რომლებიც ქმნიან საბოლოო ჯამში ისტორიას, მაგრამ რომლებიც არიან კადრს მიღმა დარჩენილები და რომელთა შესახებ უფრო ნაკლებად საუბრობდა ხოლმე არამხოლოდ კინო, არამედ ზოგადად ხატრული ტექსტები ნაკლებად იქნებოდა მათ შესახებ. და ნეორეალიზმისთვის კი სწორედ ეს ადამიანები იყვნენ ყველაზე ძვირფასი. და აი ამ თვალსაზრისით შეიძლება მივიჩნიოთ, რომ გარკვეული გავლენები უდაოდ არსებობს. ნაწარმოების სიუჟეტი თანამედროვეობას არასახავდა. ამით ისარგებლეს ახალგაზრდა რეჟისორებმა და წარსულში დაბრუნებით საბჭოთა ცენზურას გვერდი აუარეს. რეჟისორები შეეცადნენ თავი დაეღწიათ არარსებული ოპტიმიზმისგან, გამოგონილი კეთილდღეობისგან და კლიშეებისგან. ისინი ცდილობდნენ, რაც შეიძლება ახლოს მისულიყვნენ სინამდვილესთან. რა უკეთ, იგივე კარგი რომ არა ფილმი. ამ ფული გადახდილია თქვენთან გამომატანეს. ინებეს ქალბატონ, თქვენ რა შვაში ხართ, ჩემი დამწერი ბედის ბრალია, ე? რა ფნაშვი, მე თვითონ არაფერი მაქვს, სწორე აი ეს სოციალური ფონიც, რომელიც მწვავედ და სამყაროდ კრიტიკულად არის ნაჩვენები,
ეკატერინე გაბაშვილთან გარკვეულწილად შენარჩუნებულია ფილმში, მაგრამ რაღაცა გარკვეული კორექტივები შეიტანა. ვთქვათ, ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის ფინალი. Because უცნაურად უნდა მოგვეჩვენოს, რომ გაცილებით უფრო იმედიანად შეხურებს ეკატერინე გაბაშვილი ამ არსებული რეალობის შეცვლის პერსპექტივას, იქ მაგდანა იგებს სამართლოს, მაშინ როდესაც ფილმში ის წაგებული რჩება. მაგრამ მის გარშემო არიან მისივე თანასოფლელები და ისინი მოდიან მყარი გადაწყვეტილებით, რომ საბოლოო ჯამში სამართალს მაინც იპოვიან. რასაკვირველია, ეს ცვლილება ფინალში დაკავშირებულია იმ პერიოდთან, როდესაც რეზო ჩხეიძე, თენგიზ აბულაძე და ანუ ეს ახალგაზრდა თაობის რეჟისორები მოდიან ქართულ კინოში, რომლებსაც აქვთ პრეტენზია იმისა, რომ შეცვლიან რაღაცებს, და შესაბამისად ეს იყო გარკვეულწილად მანიფესტი. მიუხედავად იმისა, რომ ფილმის ფინალი ოპტიმიზმისგან სრულად არის დაცლილი, ეკატერინე გაბაშვილის მოთხრობის ეკრანიზაცია გვაძლევს არაჩვეულებრივ მოტივაციას, რომ იყო ძლიერი და ებრძოდე უთანასწორობას. მუგეშინია მაგდა, სოფელი დიდია, გულს მუგაიტე ხშილო. დავბრუნდით. დავბრუნდით და აქ იყო ნახსენები სიუჟეტში, რომ ფინალი და აი ეს წიგნი სხვადასხვა ბიბლიოს მინდა მადლობა გადაუხადო, იმიტომ ინტერნეტში ეკატერინე გაბაშვილის ნაწარმოებები თუათ იზებნება და მასზე თქვათ სტატია ან მასზე და მის ნაწარმოებებზე განხილვა და ასთა სხვადასხვაობა საერთოდ თითქმის არ არის და ბიბლიოში ვიყავი და შევიძინე ეს წიგნი, აქ არის ეკატერინე გაბაშვილის სხვადასხვა მოთხრობები. Да, მაგრამ იმას ვამბობდი, რომ მართლაც ფინალი სხვა არის, ციგნის ფინალი სხვა არის და ეს მაგდანას ლურჯა მართლაც სინონიმი. ეს იმიტომ რომ საბჭოთა რეალიზმი იყო ერთი, მაშინდელი მართლაც როგორც ითქვა ამ სიუჟეტში, უფრო იმედი თუ ყურებდა ეთყობა ცარიზმს მაშინდელი ინტელექტუალები, ვიდრე ჩვენ ახლანდელი ინტელექტუალები კომუნისტებს და სხვა შეიძლება მინდა სამძიმარი გამოუცხადო და უთანაგრძნო ოჯახს, ბატონ რეზო ჩხეიძის ოჯახს. და სიმბოლურია, რომ დღეს სწორედ რეზო ჩხეიძის შემოქმედებაზე ვისაუბროთ. ამიტომაც გადავწყვიტეთ, რომ ეს რეჟისორი და ეს ადამიანი შეუძლებელია ლიტერატურის და ხელოვნების ბლოკში და დღეს ხუთშაბათს გამოგვეტოვებინა და თქვენ წვიდა ორიოდეს იყო გითხრათ წიგნზეც, ავტორზეც, ბატონ რეზოზეც და ფილმზეც, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. მეც უპირველესად მიუსამძიმრე ბატონი რეზოს ოჯახს და აი ბოდიშ ვიხდი მაყურებელთან, მაგრამ ერთი ფაქტი მინდა გავიხსენა, რომ პირადად მე და ჩემი თაობის ახალგაზრდებს მოგვიწია საკავშირო კინემატოგრაფიის ინსტიტუტში იმ პერიოდში სწავლება, როცა დაიშალა საბჭოთა კავშირი ჩვენი სწავლის პერიოდში და რა თქმა უნდა რუსეთმა უარი თქვა ჩვენს დაფინანსებას და მაშინ ბატონი რეზო იყო ქართული ფილმის დირექტორი, რომელიც მთლიანად დააფინანსა ქართული სტუდენტების სწავლება და 2-3 წლის მანძილზე ის გვიხდი და ფულს და მე უკვე ისეთი პრობლემები შეიქმნა, რომ აი ის საბანკო ოპერაციებიც აღარ იყო საქართველოს და რუსეთ შორის და მისი თანხები, ანუ ქართული ფილმების შემოსავალი იყო ერთ-ერთ ორგანიზაციაში, სოვექსპორტ ფილმში მოსკოვში და იმ ორგანიზაციიდან გადმორიცხა ბოლოს თანხები, მაგრამ აი შეგვინარჩუნა ბოლომდე სტუდენტის სტატუსი და დიდი მადლობა. მაგარი. ბევრი ასეთი ისტორიის გახსენების დია, არა მხოლოდ ამისთვის, მართლაც მადლობა ამ ადამიანს. არა მარტო ამისთვის, არამედ შემოქმედ. ხო, ჩვენ მეც პირადად გქონდა ბედნიერება ვიცნობდი მას და მართლაც ძალიან თბილი, უშუალო ადამიანი იყო, თავდაბალი, როგორც შევე ყველა ნიჭიერი ადამიანს და ძალიან სამწუხაროა, რომ ესე მოხდა. მაგრამ მიუხედავად ამისა, დარჩა მისი არაჩვეულებრივი ფილმები, მათ შორის მაგდანას ლურჯაც, რომელზეც თაობები იზრდება, თამამად შეიძლება. რომელზეც თაობები იზრდება, მიუხედავად მისი თაობიდან თაობას გადაიზრდება. შავთეთრი, ასე ვთქვათ, არაოთხი კა ხარისხისა. მაინც დრამატიზმითაც და თანაგზნობით სავსე ფილმია, ისე როგორც მთელი ეკატერინე გაბაშვილის შემოქმედება შეუძლებელია. და ამ შემთხვევაში მე მგონი ბას ეს ის შემთხვევა, როდესაც ფილმი ჯობია ლიტერატურას, იმიტომ რომ ძალიან ხშირად არის ხოლმე ესეთ პაექრობა რა, რა თქმა უნდა, რომ ციგნი თუ ფილმი. ციგნი თუ ფილმი და აი ეს ის ციგნი ჯობია, როცა ფილმი ჯობია ლიტერატურას. შეიძლება დაგეთანხმებით. კი, კი, დაგეთანხმებით. მე მგონი მართლაც ის გამონაკლისია, რომ ფილმი ჯობია მართლაც შეიძლება. და ის თემები უფრო მწვავედ არის გადმოცემული და უფრო ნათლად ჩანს
ეკრანიზაციაში? იქით რა არის, აი თავად ნაწარმოების ფორმაზე თუ ვიმსჯელებთ არა, ნუ ის პროზა რომ ეკატერინე გაბაშვილის პროზა საკმაოდ ესეთ საშუალო დონის პროზა არა რეალურად. არა, ეს სხვა არის რომ რაღაცა გარკვეული სოციალური სიმძაფრე აქვს, აქტუალობა და თუნდაც ისეთი რაღაცა პრობლემებია ფოკუსირებული, რაც იმ პერიოდის საქართველოს ნაკლებად იყო აქტუალური. რა დღევანდელი გადმოსახედა რო შევხედოთ არა, რეალურად ჩვენ ვიცით რომ ეს ქალი იყო ფემინისტი ქალი არა, რაღაც ქალთა უფლებებისთვის იბრძოდა და აი მაგდანა შეიძლება მიუსადაგოთ აი ამ ამპლუას არა, რომელიც რეალურად ანგრევს აი რაღაცა სტერეოტიპს ქართველი ქალისეს, ხო? და ნუ აქედან გამომდე რა თქმა უნდა ეს პროზა საინტერესო, მაგრამ თვითო ლიტერატურული ფორმის თვალსაზრისით ალბათ ბასა დამეთანხმება, რომ ეს ძალიან აქტუალური არ უნდა იყოს. ეს ფილმი 50-იანი წლებისთვის არა, არის ძალიან აქტუალური თავისი ფორმით პირველ რიგში, არა, იმით რომ სრულიად ახალი ეტაპი იყო უკვე კინოს განვითარებისთვის, ქართული კინოს განვითარებისთვის. მე ის რომ რაღაცა უკვე ევროპულ ტრადიციებთან იყო გარკვეულწილად სინქრონიზაციაში, არა, ეს ხო ძალიან მნიშვნელოვანია. წარმოიდგინეთ, ეს არის სადიპლომო ფილმი. აი დღევანდელი სადიპლომო ფილმები რო ავიღოთ, არა და რა, ნუ ხო შეუძლებელია ამის შედარება, არა? იმიტომ რომ აქ უკვე რამდენად მომწიფებული ადამიანების მიერ არის ეს ყველაფერი გაკეთებული და გასაკვირად პროფესიონალებით. და თვითონ ახლა ჩვენ თქვენ ფილმზე საუბრობთ, მე ავტორიდან გეშველებით რომ ფილმიდან ფილმში დაუბრუნდეთ, იმიტომ რომ აი ეს ჩვენ მეორე ბლოკი ფილმს ეხება და ლიტერატურას. თვითონ ავტორი გეთანხმებით რომ არ გამოირჩევა უმაღლესი ლიტერატურის პილოტაჟის ასე ვთქვათ ცოდნით, მიუხედავთ იმისა რომ ძალიან პატივსაცემი ადამიანია. 15 წელი მე წავიკითხე, აღარ მახსოვდა და ალბათ ასე მისწავლი არ ვიცი. 15 წელი ეს ქალბატონი ეკატერინე გაბაშვილი თვითონ დაარსა და ასწავლა ქალებს, ქალბატონებს, კერვას ასწავლიდა, განათლებას აძლევდა და ეს იყო ადამიანი რომელიც თვლიდა რომ ქალი არის საზოგადოების სრულუფლებიანი და არა მარტო სრულუფლებიანი, შეიძლება შეიძლება შემთხვევაში უფრო მეტი უფლებებით აღსაჭურვია ასე თქვა მოქალაქე საზოგადოების, ვიდრე მამაკაც შეიძლება იყოს. მე ხა ისეთ ადამიანებთან ქონდა ამ ქალბატონს ურთიერთობა ბუმბერაზებთან და კლასიკოსებთან, მაშინდელი პროზის და მაშინდელი საზოგადოების მოღვაწე, მარტო იმიტომ რომ სკოლა დაარსა ამ ქალბატონს ესე არ მიიღებდნენ საკუთარ წესებში. მე თავადიშვილი იყო ხო, თარხან მოურავი არ მისი გვარი, თქო მაგალ შემახსენე და დედა ყავდა ბაგრატიონის თუ აღვსტები. დედა ბაგრატიონის ყავდა. ესეც ბევრ ამეს მეტყველებს რომ შეუძლია იყოს როგორც იცხოვროს როგორც ილიას სიტყვით თუ დარეჯანივით, მაგრამ ახალბატონმა ყველაფერი გააკეთა იმისთვის რომ ეს საინტერესო მეცგეთახმები ბასა მაგაში ზუსტად რომ აი აბსოლუტურად სხვა ფენიდან იყო ადამიანი და რეალურად გახდა აი იმ სატკივარის და იმ თემების გამზიარებელი, რაც მის სოციალურ ფენას არახასიათებდა, არა და ძალიან კარგი იქნება რომ დღევანდელ დღესაც არა ესეთი იზოლირებული არ იყოს ქართველი ინტელექტუალები და ესე მოწყვეტილი რეალობას, არა? თუმცა ამის საუკეთესო მაგალითები არის 19 საუკუნეში. ხო, ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი რამეა, იმიტომ რომ როდესაც ფილმი იქნებოდა, მაშინ არ არსებობდა უმაღლესი ასე ვთქვათ კატეგორიების არ იყოფოდა საბედნიერო და არ იყოფა ახლაც წესი ადამიანი მისი შემოსავლის და გვარის მიხედვით, მაგრამ როდესაც ეს მოთხრობა იწერებოდა, მაშინ რადიკალურად სხვა სიტუაცია. და რაც თავარია, მე როგორც წყაროებში არის მითითებული, мама ყავდა ლიბერალი და გარკვეულწილად ეს ლიბერალური ცნობიერება, რაც მას ახასიათებს, არა ეს ოჯახიდანაც მოდიოდა. და მე მგონი აი ამ საუკუნის ლიბერალიზმი უფრო ჭეშმარიტად ახლოს იყო იმ ლიბერალურ ღირებულებებთან ვიდრე დღეს რო ვეძახით. საინტერესო მაშინ იქ იყო თუ არა გრანტები. გრანტები არ ვიცი, მაგრამ ცნობილი ფაქტია რომ კანის კინოფესტივალის გამარჯვებული გახდა მაგდანას ლურჯა. როგორ ფიქრობთ მაშინდელი ჟიურისთვის, კანის მაშინდელი ჟიურისთვის რითი იქნებოდა საინტერესო ის რომ რეალობა ასე მძაფრად და ნათლად არის გადმოცემული, აი სოციალური ფონი, მძიმე სოციალური ფონი და რეალურად სოციალური უთანასწორობა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ჯერ ისე ძალიან ლაკონური თხრობის ნიმუში, არა თუნდაც დრამატურგიულად რო შევხედოთ, არა აი იქ აქ ისე არის აგებული ეს, რომ თუნდაც ის რო ფინალია შეცვლილი, არა და გამძაფრებული აქცენტი და არავითარ შემთხვევაში იქ ჰეპი ენდ და ასეთ ფინალს არ ჭირდება ავტორს და ეს უკვე სწორი გათვლა, იმიტომ რომ უფრო მეტად რაღაც ესეთ კატარსისტული გახადოს ამ შემთხვევაში ნაწარმოები, მე იქ რაღაცა ზედმეტები რაც თხრობაში, კინოთხრობას ამ შემთხვევაში ხელ შეუშლიდა ამოღებულია. დრამატურგია არის ძალიან კარგად გამართული ამ ფილმში, მე შესანიშნავ თამაშობენ ბავშვები, არა? ძალიან კარგი არის ვიზუალი ამ ფილმის და აი აქ უკვე ჩანს სწორედ ის ხელწერს, რაცაც შემდგომში უკვე თენგიზაბულაძე განავითარებს, არა, თავის შემოქმედებაში და
ჩემი აზრით არის გადმოცემული აი მაშინდელი სოფლის ყოფა და ეს უსამართლობა რაც იყო და ბოროტებასთან დაპირისპირება. შემდეგ უკვე ეს თემები რეზო ჩხეიძის შემოქმედებას მხოლოდ ერთი ფილმით რომ არ შემოვიფარგლოთ და სხვა ფილმებით რომ გავიხსენოთ. აი ეს თემები სოციალური უთანასწორობა სადმე ხვდება რეზო ჩხეიძის სხვა ფილმებში ასე გამოკვეთილად როგორც მაგდანას ლურჯაშია. ვერ გეტყვით რაღაცა არ მახსენდება მე უკვე რაღაცა ესეთ ჰეროიკული თემა შემოდის რეზო ჩხეიძესთან და უფრო აქცენტი მაგაზე კეთდება არა კი მაიაწყვეთელი თუნდაც და ფიქრი ბატონი თენგიზ აბულაძეს უფრო ეპიკური თხრობისკენ მიდის ბატონო იცით რა არის მე მინდა კიდევ დაუბრუნდე ლიტერატურას ხალბატონი მაგდანა შევახსენებ მაყურებელს რომ 4 შვილის დედაა მას მეუღლე გარდაიცვლება და 4 შვილი უნდა არჩინოს მოცემულობა ეს არის ამ მოთხრობის 4 შვილი უნდა არჩინოს და ძროხა რომელიც ერთადერთი მარჩინანი ძროხა ყიდის ხალბატონი მაგდანა იმიტომ რომ და პატივით პატივი მიაგოს გარდაცვლოს და ასე ვთქვა მიაბაროს სასუფეველს მარჩენალ ძროხას ყიდის ანუ აკაც როგორი საიდ როგორი უმაღლესი გაჭირვების წერტილიდან იწყება თხრობა მაგრამ მოდით რო ვიყოთ ობიექტურები ვიტყვი რომ მაშინდელ ცენზურას შესაძლოა ეს ეს რომანი მოთხრობა უფრო სწორად დაიწერა მაშინდელ ამ მუსიკა არა ეხ მე მგონი ამ შემთხვევაში ეს მუსიკა არის ჩემი მაგდანას ლურჯის სასამართლო პროცესი. მაშინდელ ცენზურასაც ხალბატონ ეკატერინესაც არ დაასრულებინებდა, ისე როგორც ბატონ რეზოს დაასრულებინებდა, არ დაასრულებდა საბჭოთა ცენზურა. ანუ მაშინ სასამართლო გამოიმარჯვა და ეტყოდა როგორ შეიძლება ხო ხვდებით რას ვამბობ? სამართალი ხო მოდეს. მაშინ სამართალს უნდა გამოიმარჯვა და როდესაც სარეზე იყო ლაპარაკი და გაჭირვებაზე საბჭოთა პერიოდში უსამართლობას უნდა დამარხოს. თქვენ წარმოიდგინეთ რა ხა მეორე ხრიდან რო შევხედოთ ამას, რა დღე გუშინ ნახე ფილმი რომ მოვდიოდი თქვენთან ერთად სპეციალურად ნახე და აი ის რომ ბატონ რეზო არის ეპრესირებული ოჯახიდან ფილმი არის 55 წელს გადაღებული ანუ ეს არის თაობა რომელმაც აი თავის თავზე იწვნა თავიანთი მშობლები იყვნენ სწორედ აი ამ პრესის ქვეშ არა მათ გარშემო ადამიანები ქრებოდნენ და რა ვიცი აბა იქ რო სასამართლო სამართალი იმარჯვებს არ იმარჯვებს უფრო სწორედ არა და ასე შემდეგ შეიძლება თავს ვახოთ ახლა ამ შემთხვევაში ამ შინარს ნაწარმოებს მაგრამ შესაძლოა არის არის ეს ფენა არის აი ეს რაღაცა დალექილიც ყოფილიყო მათ ცნობიერებაში იმიტომ რომ ძალიან რთული ბედი ჰქონდა ამ თაობას კი გეთახმებით ჩვენი დრო ამ დროში იყო შექმნილი ეს ფილმიც და მათ მოღვაწეობა ძალიან მომის შემდეგ არ ყოფს თავი დავა და მილიონ თემა და პასტია, როდესაც გასათვალისწინებელია. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაგიხადოთ ყველას ურჩევ რომ შეიაროს მაღაზია ბიბლუსში, ვისაც ყავთ 7, 8, 9 წლის ან 6 წლის ახალგაზრდა ბავშვები და უყიდოთ ეს წიგნი, მართლაც კარგი საღამოები გელით ბავშვებთან ერთად, ბავშვებს როდესაც ჩვენ წიგნებს უკითხავთ, ბავშვები გადაეჩვევიან ხოლმე, ნაკლებად მოუნდებათ პადი და 4K ტელევიზორის ცხერა. მომონდებათ შობელთან ყოფნა, წიგნთან ყოფნა, სითფო და ასე შემდეგ. უნებრივია. ეს ბიბლიაში შეგიძლიათ ეს წიგნი იყიდოთ არღის ნამდვილად ზვირი და წინ გაცილებით ზვირი სიამოვნებაა. დიდი მადლობა. მაგამაც პადი უნდათ მე იმაშიც ნახე ელექტრონულ ბიბლიოთეკებში სუორლარათ არის. ელექტრონული ვერსია ხო? კი ბატონო, საბაკონზე შევიდეს, ლიტრიზე შევიდეს და შობლებმა წაუკითხეთ მოთხრობა ბავშვებს, იმიტომ რომ კარგი წიგნი მოთხრობებია ნამდვილად. დიდი მადლობა სამას. ბევრ ამბებზე ვერ ვისაუბრეთ. მაგრამ არა უშავს. ჩვენ გჩება ეს მემკვიდრეობა, რომელიც ბატონმა რეზომ დაგვიტოვა, მადლობთ მომზადებისთვის, რეკლამაზე გავდეთ, რა გვაქვს შემდეგი ბლოკი? ხო, და ახლა ფიქრობდი, გამახსენდა რა შემდეგი ბლოკი გვაქვს? პროექტი კიბერგალაქ. არა, ანიმაცია. ყურადღებით ცოტა. ანიმაცია შეიძლება პარალელი ჟანრია. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. კარგად ვანდებოდეთ, ნახვამდის.